განუყრთენია მილიონერებისათვის სასურველ ქვეყანაში ცხოვრება მინდა გისურვოთ და ამ ქვეყანაში რა თქმა უნდა საქართველოს გულისხმობ. ჯერჯერობით ეს მხოლოდ სურვილი და შორეული პერსპექტივა არჩევანს მილიონერები როგორც ჩანს მიგრაციის შარშან ყველაზე ხშირი შემთხვევებიდან გამომდინარე მაინც ავსტრალიის სასარგებლოდ აკეთებენ. აღმოჩნდა რომ 2018 წელს მსოფლიოში მდიდრების მიგრაცია დაჩქარებულია. Global Wealth Migration Reviews მიხედვით 2018 წელს საცხოვრებელი ქვეყანა დაახლოებით 108,000 მილიონ დოლარიანმა შეიცვალა. 2017 წელს კი მათი რაოდენობა იყო 95,000. ამასთან მთლიანი კერძო სიმდიდრე მთელ მსოფლიოში 204 ტრილიონ დოლარს შეადგენს. Global Wealth Migration-ის მიხედვით 2018 წლის განმავლობაში რუსეთი ჯამში 7,000 მილიონერმა დატოვა. მდიდარი ადამიანების მხრიდან კი ქვეყნის დატოვების მაჩვენებლით რუსეთი მეორე ადგილს იკავებს. პირველ ადგილზე ჩინეთი ხვდება, რომელიც 15,000 მილიონ დოლარიანმა დატოვა. სიაში მესამე ადგილზე ინდოეთია, რომელიც 5,000 მილიონერმა დატოვა. მეოთხე ადგილს კი თურქეთი იკავებს. მეხუთეზე საფრანგეთი გავიდა და ამ შემთხვევაში საკუთარი ქვეყნიდან სხვა ქვეყანაში გადანაცვლების სურვილი 5,000 მილიონერმა გამოთქვა. კვლევის მიხედვით მილიონერების სასურველი ადგილი არის ავსტრალია. სწორედ ავსტრალიაში გადავიდა საცხოვრებლად მილიონერთა უმეტესობა. ერთი წლის განმავლობაში 12,000 მილიონერით მეტი ადგილობრივი ყავთ უკვე ავსტრალიაში. მეორე ადგილზე შტატები არის ამავე კრიტერიუმებით, სადაც საცხოვრებლად 10,000 მილიონერი გადავიდა. კვლევის მიხედვით მესამე ადგილზე კანადაა. თუ არ ჩამოვლენ, თავისუფლად შეგვიძლია რომ ქონების დაბანდება, ინვესტიციები, დანაზოგები შეუნახოთ, არადა ჯერ დიდად პოზიტიური ტენდენცია ამ ხრივას არ გვაქვს და ამასაც სტატისტიკის მოშველიება ადვილად შეგვიძლია. არარეზიდენტი კლიენტების დეპოზიტების წილი მთლიან არასაბანკო დეპოზიტებში 2018 წლის განმავლობაში შემცირებული იყო და დეკემბრისათვის მან ჯამში 16% შეადგინა. ეროვნული ბანკის წლიური ანგარიშის მიხედვით, წარმოშობის ქვეყნების მიხედვით ეს დეპოზიტები საკმაოდ დივერსიფიცირებული იყო, რაც რისკიანობის კუთხით საკმაოდ დადებით ფაქტორს წარმოადგენს. ამავე დროს კვლავ მაღალი არის ვადიანი დეპოზიტების წილი, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს გადინების რისკებსაც. მსგავს დეპოზიტებს ქვეყანაში არარეზიდენტი 959 იურიდიული და 2759 ფიზიკური პირი ფლობს. ამასთანავე დეპოზიტებიდან 1960 არის ვადიანი, 896 მოთხოვნამდელი და 842 მიმდინარე. ქვეყნების მიხედვით კი რიცხვები აი ასეთ სურათს გვაჩვენებს. ყველაზე მეტი არარეზიდენტი, ვისაც ფული საქართველოში აქვს შენახული, ყავს რუსეთიდან და მათი ოდენობა არის 14%. რუსეთს ისრაელი მოჰყვება 9%, შემდეგი უკვე ჩინეთია 8%, გაერთიანებული სამეფო 7%, 5% უკრაინა და აზერბაიჯანი და 52%-ია სხვადასხვა ქვეყნებიდან ჯამში არარეზიდენტთა რაოდენობა მთლიანად არარეზიდენტების წილს თუ დავყვავთ. 2018 წლის განმავლობაში დეპოზიტები ჯამში 3 მილიარდ 200 მილიონი ლარით არის გაზრდილი და დეკემბრისათვის მან 23 მილიარდი ლარი შეადგინა. დეპოზიტების სტრუქტურას თუ ჩავხედავთ, ფიზიკური და იურიდიული პირების ანაბრების ზრდამ შესაბამისად 17,1% და 15,3% შეადგინა. 2018 წლის განმავლობაში დეპოზიტების ლარიზაცია იზრდებოდა და დეკემბრისათვის 36,9%-იც შედგა. კიდევ ერთი საინტერესო ანალიტიკა ეროვნული ბანკის ბოლო განახლებული ანგარიშიდან, რომელიც Forbes Georgia-სათვის ნინო კვინტრაძემ ამოკრიბა, საქართველოში ელექტრონული ფულის და ელექტრონული საფულეების რაოდენობას უკავშირდება. საქართველოში მომხმარებელს საშუალოდ აქვს ინტერნეტში გადახდა საშუალება აქვს გადაიხადოს ინტერნეტით და არა მარტო სხვათა შორის საბანკო ბარათებით, არამედ ელექტრონული ფულის დახმარებითაც. ქვეყანაში ფუნქციონირებს ელექტრონული ფულის რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც თავის მომხმარებელს აძლევს საშუალებას, რომ კლიენტის ელექტრონული ფულის ანგარიშზე არსებული ნაშთის ფარგლებში გადახდები ინტერნეტ სივრცეში განახორციელოს სხვადასხვა მომსახურების და პროდუქციის შესაძენად, ან უბრალოდ გადარიცხონ თანხა სხვა მომხმარებლის ელექტრონული საფულის ანგარიშზე. ამასთან გარდა კომერციული ბანკებისა ლოკალური ელექტრონული ფულის ბარათების გამოშვება საგადახდო მომსახურების პროვაიდერებმაც დაიწყეს. ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კი თავად უშვებს საკრედიტო ბარათებსაც. 2018 წლის 31 დეკემბრისათვის საგადახდო მომსახურების პროვაიდერების მიერ გახსნილი იყო ჯამში 5,300,000 ელექტრონული საფულე, სადაც ჯამში იყო 2,100,000 ლარის ნომინალური ღირებულების შესაბამისი ფულადის აღსრები. ამ საფულეებიდან 2018 წლის დეკემბერში აქტიური იყო 128,900 საფულე.
ეროვნული ბანკი კი თავის ანგარიშში აღნიშნავს, რომ 2018 წელს პროვაიდერების მიერ ჯამში განხორციელდა 116 მილიონი ლარის მოცულობის 834,000 ელექტრონული ფულის გადახდა. ამ გადახდების რაოდენობის 70 და თანხის 62% ელექტრონული ფულის გამოშვები პროვაიდერების ვებგვერდებზე მოდიოდა. ელექტრონული ფულით გადახდების მნიშვნელოვანი წილი კი, ანუ თანხის 17% და რაოდენობრივად 22% ინიცირებული იყო მობილური ტელეფონის ან პლანშეტის აპლიკაციის გამოყენებით. დღეს 3 მაისია და თვის ბოლომდე არც ისე ბევრი დრო დარჩა, თუ ამას ბიზნესის გადმოსახედიდან შევხედავთ, თამბაქოს ინდუსტრიის წარმომადგენლებს, რომელთაც კიდევ ერთი საშინაო დავალება უხდება შესასრულებელი. დავალების გამცემი კი სახელმწიფოა, რომლის მიხედვითაც 31 მაისიდან თამბაქოს ბიზნესისათვის ახალი ვალდებულება აქვს ასამოქმედებელი. ერთ თვეში თუთუნის, ელექტროსიგარეტის ან სხვა ნებისმიერი სახის თამბაქოს პროდუქტის სარეალიზაციოდ გატანამდე 3 თვით ადრე წარმოებელმა ჯანდაცვის სამინისტროში უნდა წარადგინოს ყველა ინფორმაცია ამ თამბაქოს ნაწარმის შემადგენლობის და მისი ქიმიური დანამატების შესახებ. მსგავსი ინფორმაციის წარდგენა ქვეყანაში შემოსულ ყოველ პარტიაზე იქნება სავალდებულო. თუ მეწარმე ამ მოთხოვნას არ შეასრულებს ან არასრულად წარმოადგენს ინფორმაციას, მაშინ მას კანონით საჯარიმო სანქცია აქვს გათვალისწინებული. კერძოდ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის მიხედვით ბაზარზე განთავსებამდე არაუგვიანეს 3 თვისა ფილტრიანი და უფილტრო სიგარეტებისაგან გამოფრქვეული ნივთიერებების გაზომვის სტანდარტების შესაბამისად ჩატარების დამადასტურებელი დოკუმენტების წარუდგენლობა და თამბაქოს ნაწარმის ინგრედიენტების თაობაზე ინფორმაციის წარუდგენლობა მწარმოებლის 5,000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. გუშინ სხვათა შორის გუგული მაღრაძისაგან თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის აღსრულების ნაწილში საკმაოდ წარმატებული შედეგებისათვის მადლობა შინაგან საქმეთა მინისტრმა დაიმსახურა. პროცენტულად შედეგები ცუდად ნამდვილად არ გამოიყურება თუ კანონის კუთხიდან შევხედავთ სიტუაციას, მაგრამ პარლამენტში დიდად ყურადღება ბიზნესის ზარალზე არ გაუმახვილებიათ. მონიტორინგის შედეგების მიხედვით საზოგადოებრივი კვლევის ობიექტების 97.1% და სასტუმროების 96.9% მოწევის აკრძალვის რეგულაციას, როგორც აღმოჩნდა, ამ ერთი წლის განმავლობაში იცავდა. მონიტორინგი დაავადებათა კონტროლის ცენტრთან თანამშრომლობით თამბაქოს კონტროლის ალიანსმა 2018 წლის 1 მაისიდან 15 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში საქართველოს მასშტაბით ჩაატარა და ამ კვლევაში საზოგადოებრივი ოკუპების 2103 ობიექტი და 488 სასტუმრო მოხვდნენ. თამბაქოს კონტროლის ალიანსი აღნიშნავს, რომ არ გამართლდა ფუჭის შიში, რომ დახურულ სივრცეში მოწევის აკრძალვა გამანადგურებელ დარტყმას მიაყენებდა ეგრეთ წოდებულ სამასპინძლო ბიზნესს. ორგანიზაციის მონაცემების მიხედვით დახურულ სივრცეში მოწევის აკრძალვის რეგულაცია 95%-ით სრულდება. რაც შეეხება კონკრეტულ სტატისტიკას ბიზნეს სექტორთან დაკავშირებით, რომელიც ასევე არასამთავრობო სექტორის მხრიდან გვაქვს ჩვენ მოწოდებული, აი ასეთი რიცხვებია. საზოგადოებრივი კვების და სასმელით მომსახურების სფეროს ბრუნვა 2017 წელს იყო 847.700.000 ლარი. 2018 წელს კი ამ ბრუნვამ შეადგინა 963.500.000 ლარი. 2017 წელს ამ მიმართულებაში დასაქმებული იყო 21,305 ადამიანი და 2018 წელს 22,277. რესტორნების, ბარების, კაფეებისა და მსგავსი ობიექტების რაოდენობა კი 2017 წელს იყო 3,990, 2018 წლის ბოლოს გაიზარდა და 1000-ით მეტი იყო და 5,031 ობიექტი შეადგინა. სასტუმროების ბრუნვას რაც შეეხება 2017-ში აქ ჯამურად იყო 110,600,000 ლარის ბრუნვა და 2018 წლის ბოლოს დაახლოებით 24 მილიონით მეტი ჯამურად 134,300,000 ლარი. ტურისტების საშუალო თვიური ოდენობა კი 2017 წლის განმავლობაში 863,400 ადამიანი იყო, მაშინ როცა 2018 წელს ეს რაოდენობა გაიზარდა და 1,20,000 ტურისტი შეადგენდა. ეს ყველაფერი თამბაქოს კონტროლის ალიანსის მიერ მოწოდებული ინფორმაცია. რიცხვები რომ მზარდია, კარგია, მაგრამ რიცხვებით манипуლირება ერთხელ და სამუდამოდ შევთანხმდეთ, რომ ყოველთვის შესაძლებელია. მოწევა მავნებელია ჯანმრთელობისათვის. ეს სტატისტიკა კი ცალკეული ბიზნესების პრობლემებს თუ აკრძალვების შესახებ ზარალის დასათვლელად ვერაფრით გამოდგება. ინდუსტრიაში ბრუნვის საერთო ჯამი რომ იზრდება, ესეც კარგია, მაგრამ ეს იმის ხარჯზეც რომ ჩნდება ახალი ობიექტები და ძალიან კარგია რომ მეტი ტურისტი გსტუმრობს. პრობლემა არც აკრძალვაშია, პრობლემა იმ ბადებსა და კომუნიკაციაშია, რომელსაც სხვადასხვა ინდუსტრიები განაკვეთების წინასწარი გეგმის გარეშე ზრდას თუ რეგულაციების სიხისტეს უკავშირებენ. ამაზე კი ფინანსთა მინისტრის პასუხიც მოვისმინეთ და სხვათა
სხვათაშორის ადასტურებს, რომ ეს მართლა პრობლემაა. იმედია, ანნა მაჭავარიანის პირობა მომავალში უფრო მეტი კომუნიკაციით და პროგნოზირებადი გადაწყვეტილებებით გაუმჯობესდეს, ესა თუ ის საკითხი შესრულდება კიდეც და რა თქმა უნდა ბიზნესის მხრიდანაც შესაბამის კომენტარებს ამასაც მოგახსენებთ. ეჭვმე პარება ვინმე არ იცოდეს, მაგრამ მოკლედ შეხსენებისათვის მაინც გეტყვით, რომ 1 წლის წინ შარშან 1 მაისიდან ძალაში შევიდა სწორედ კანონი, რომლის თანახმადაც ეტაპობრივად ამოქმედა რეგულაციები. აიკრძალა დახურულ შენობაში მოწევა, მათ შორის ელექტრონული სიგარეტების, გახურებადი თამბაქოს ნაწარმის და ჩირიმის, ასევე თამბაქოს რეკლამა და პოპულარიზაცია. 1 სექტემბრიდან კი სავაჭრო ობიექტების გარე სივრცეში თამბაქოს ნაწარმის გამოდება და თამბაქოს ნაწარმზე პიქტოგრამების დატანის გარეშე რეალიზაცია. მოწევა აიკრძალა საზოგადოებრივ თავშეყრის შენობებში და ისეთ სივრცეებში, სადაც 50%-ზე მეტი კედლებით არის დასახურავით შემოსაზღვრული. პენიტენციალურ სისტემას აქვს თავის მხრივ უფლება, რომ თვითონ განსაზღვროს მოსაწევი და არამოსაწევი სივრცეები. მოწევა დაშვებული არის სამედიცინო კლინიკების, პალიატიური და ფსიქიატრიული დაავადებების მქონე პაციენტებისათვის და თუ კლინიკა შეუძლია ამ ტიპის პაციენტები დანარჩენი სივრცისაგან იზოლირებულ გარემოში ყავდეს, მასაც ნება აქვს დართული. მოგვიანებით სხვათა შორის თამბაქოს ინდუსტრიამ სათამაშო ბიზნესთან ერთად ახალი საკანონმდებლო ცვლილებების ინიციატივაც დააყენა პარლამენტში და მოითხოვეს, რომ მოწევა დაშვებული ყოფილიყო არა მხოლოდ კაზინოში, არამედ სლოტ კლუბებშიც. თამბაქოს კონტროლის ალიანსის და სხვა საზოგადოებრივი ჯგუფების წინააღმდეგობის მიუხედავად, ცვლილებები ამ კანონშიც შევიდა პარლამენტის მხრიდან, მაგალითად სლოტ კლუბებს დახურულ სივრცეში მოწევის უფლება მიეცათ, უმაღლეს საგანმანათლებლო და სამედიცინო დაწესებულებების ეზოში კი დაიშვა სპეციალური მოსაწევი ადგილები, განსაზღვრული რაოდენობით და განსაზღვრულ ფართებზე, მოკლედ საკმაოდ ბევრი ცვლილება შევიდა ამ კანონში და ჯერ კიდევ წინ კანონის შესაბამისად ბევრი ეტაპია ასამოქმედებელი სხვათა შორის, რომელიც ამ რეგულაციას უკავშირდება.